ქართული კვალის წაშლის მცდელობა რუსეთში სევსეაცკოეში ბაგრატიონების საფლავზე მიმდინარე მშენებლობას ქართული მხარე აპროტესტებს. სამეფო ოჯახის წევრებისა და დიდგვაროვნების, მათ შორის სულხან-საბა ორბელიანის სამარხებზე კარტოფილის საწყობი შენდება. გადათხრილია ათობით საფლავი. ოფიციალური თბილისი ვანდალიზმის შეჩერებას მოითხოვს. საქართველოს რუსეთს შვეიცარიის საელჩოს მეშვეობით ოფიციალური ნოტა უკვე გაუგზავნა. ქართველი ექსპერტები და პოლიტიკოსები ამბობენ, რომ რუსეთში ქართული ძეგლებიდან ნადგურდება აფხაზეთში დაწყებული კულტურული გენოციდის გაგრძელება. Ketivan Beraia Giambovt. Მოსკოვში მოქმედებს სევსეაცკოეს ქართულ ეკლესიაში უკანონო მშენებლობა განახლდა. რუსი სპეციალისტები ტაძრის ეზოში და მიმდებარე ტერიტორიაზე კომუნიკაციებს ისაცვლიან, რომ არქეოლოგიურ გათხრებსაც არ ატარებენ. ეკლესიის ეზოში კი რკინა-ბეტონის კონსტრუქციები დაიფარა, ქართული სამეფო ოჯახის წევრების და დიდებულების სამარხები და განადგურდა. ქართულმა მხარემ ვანდალიზმის შეჩერების მოთხოვნით რუსეთის ხელისუფლებას საპროტესტო ნოტა გაუგზავნა და დახმარებისთვის საერთაშორისო ორგანიზაციებსაც მიმართა. ოფიციალური თბილისი არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა სევსეაცკოეში დაკრძალულ ქართულ წარჩინებულთა გადმოსვენებაც მოითხოვონ. მათთვის ცნობილია ეს რა მნიშვნელობის არის საქართველოსთვის, ვინ არის იქ დასაფლავებული, რა რანგის მოღვაწეების საფლავებზეა საუბარი და ამის მიუხედავად და სპეციალურად ამისთვის ფიქრობ, ხდება ეს საშინელი ვანდალიზმი. ეს ხაზგასმული წაბილწვა იქაურობის. ულტიმალური გზის დადგენის პროცესი მიმდინარეობს, ამას გავაკეთებთ ან შვეიცარიის საელჩოს დახმარებით, ვინც არის შუამავალი ჩვენსა და რუსეთს შორის, ან ეს იქნება მათ დახმარებით, ან პირდაპირ საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართავთ და ისინი მიმართავენ შემდეგ რუსეთის ფედერაციის მთავრობას. თუ ეს ვერ გავაჩერეთ ეს მშენებლობა რაც არის, პირდაპირ დავიწყებ მუშაობას გადმოსვენების თაობაზე. მოსკოვში დარეჯან დედოფლის მიერ აშენებული ეკლესიის დაცვისა და ქართულ წარჩინებულთა გადმოსვენების საკითხი ქართულმა მეცნიერებმა ჯერ კიდევ 1940 წელს ამოჭრეს. საბჭოთა არქივების კვლევის შედეგად ეგრეთ წოდებულ ცეკა საქმეებში 26 გვერდიანი დასკვნა აღმოჩნდა, სადაც ეროვნული მუზეუმის სწავლული მდივანი ჩიქოვანი 6-თვიანი კვლევის შედეგად ადასტურებს, რომ სულხან-საბა მთავარ ტაძარშია დაკრძალული, თუმცა ზუსტი ადგილის დადგენა შეუძლებელია, რადგან ტაძარში იატაკი შეიცვალა და ეპითაფიები დაიკარგა. წერილი არის ჩარკვიანის, კანდი ჩარკვიანის ცეკას მდივნის სახელზე და ამის შემდეგ ის ავალებს შესაბამის მიმართულებით ცეკას სამსახურს, რომ უფრო მეტი მოკვლევა ჩატარდეს და სადღაც 6 თვეში არის საკმაოდ ესეთი დეტალური ანალიზი ჩატარებული, 26 გვერდიანი დოკუმენტია, სადაც დეტალურადაა განხილული სულხან-საბა ორბელიანის საფლავი 39 წლიდან ნამდვილად ნაპოვნია და დასაფლავებულია სევსეაცკოეს ეკლესიის შიგნით. ქართული ეკლესიის დაცვაზე საუბარი ჯერ კიდევ გასული წლის 40-იან წლებში ტაძარში ღვთისმსახურების გაუქმებისა და ნაგებობაში კლუბის გახსნის გამო დაიწყო, თუმცა კვლევას კრემლის ჩარევის გამო შედეგი არ მოყოლია. სევსეაცკოეში არქეოლოგიური კვლევაც არ ჩატარებულა, დოკუმენტაცია კი საბოლოოდ დაიკარგა, ის რომ სულხან-საბა სწორედ ამ ტაძარშია დაკრძალული, მხოლოდ ქართულ წყაროებში შემორჩა. სულხან-საბა ორბელიანის ძმა გახდათ კალიგრაფოს. მან გადაწერა სულხანის ერთ-ერთი ნაშრომი და ბოლოს მიაწერა ასეთი ტექსტი არსებობს. საბა გარდიცვალა დიდ მოსკოვს, სესენსკას, ანუ სევსეაცკოეს დასაფლავებულია იქვე მეფის არჩილის სასახლეში. სევსეაცკოეს ქართული დასახლება მოსკოვში მე-17 საუკუნის ბოლოს გაჩნდა, როცა ქართველი მეფე არჩილ მეორეა ოჯახი დასახლებულა. რუსეთის მეფეს ბაგრატიონებისთვის სოფელიც უჩუქებია. მეფის ქალიშვილს დარეჯანს ძველი ხის ეკლესიის ნაცვლად ქვისგან ეს უდიდესი ტაძარი აუგია. აქ დღემდე არის შემორჩენილი ქართული მოხატულობა, სადაც ქართველი წმინდანები და მეფეები არიან გამოსახული. სწორედ ქართულ კოლონიაში ან ქართულ დასახლებაში გახსნა თავის დროზე ვახტანგ მეექვსემ ტიპოგრაფიაც. ტაძარს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსიც აქვს მინიჭებული, თუმცა კრემლის ვანდალური ქმედებებისგან ქართული ეკლესია ამ განსაკუთრებულმა სტატუსმაც ვერ დაიწვა. ქართულ მხარეს იმედი აქვს, რომ განადგურების პროცესის შეჩერებას საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით შეძლებენ.